2026 წლის აპრილის მიწურულს თბილისი ევროპის პედიატრთა აკადემიის ყოველწლიურ ფორუმს პირველად უმასპინძლებს. სამედიცინო პლატფორმა მეცკრიპტუმი ამ ღონისძიების საინფორმაციო მხარდამჭერი იქნება. შემოგთავაზებთ ინტერვიუებს დარგის უცხოელ და ქართველ ლიდერებთან, გაგაცნობთ მნიშვნელოვან სიახლეებს, თანამედროვე რეკომენდაციებს, რომლებიც პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ბავშვების ჯანმრთელ მომავალს. საქართველოს შერჩევა შემთხვევითი არ ყოფილა, ღონისძიება ტარდება საქართველოს პედიატრიის აკადემიასთან თანამშრომლობის ფარგლებში, რომლის პრეზიდენტიც ის სახელობის ბავშვთა კლინიკის სამედიცინო დირექტორი, პედიატრი, პროფესორი მაია ჩხაიძე არის დღეს ჩვენი სტუმარი. ქალბატონო მაია, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. ჩვენი პირველი კითხვა შეეხება სწორედ ამ დაგეგმილ კონფერენციას და იმ საქმეს, რომელიც საქართველოს პედიატრთა აკადემიამ გასწია, რომ ის პირველად საქართველოში ჩატარდეს წელს. როგორ შეირჩა ეს რეგიონი და რომ მოგვიყვეთ ისტორია ამ ყველაფრის. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ეს რეალურად რაც ხდება 30 აპრილი 3 მაისი არის ძალიან სერიოზული განაცხადი ევროპის ქვეყნებთან, ასე ვთქვათ, გათანაბრებისთვის, იმიტომ რომ საქართველო არჩიეს და ძალიან რთული იყო, ვთქვათ, ამის მიღწევა და მე ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, ვერ წარმომედგინე, რომ აირჩევდნენ საქართველოს, ვთქვათ, ასეთი მაღალი კლასის და მაღალი აკადემიური სპეციალისტების და სპიკერების მოწვევისთვის და არჩევდნენ ჩვენ ქვეყანას. მაგრამ ნუ მოხდა ესე, რატომღაც დაინტერესდნენ, რატომღაც არა ვიცი უფრო სწორად რატო დაინტერესდნენ, მაგრამ ცოტა შორიდან რომ მოვყვე ეს ისტორია. პედიატრთა აკადემია შეიქმნა და დაარსდა 2008 წლის დეკემბერში და ამ დღიდან მოყოლებული მისი მიზანი არის საქართველოს პედიატრებს, ოჯახის ექიმებს, ნეონატოლოგებს და ზოგადად მომიჯნავე სპეციალობის მქონე ექიმებს გაანათლება ეს სფეროში ყოველი ახალი გაიდლაინი მიაწოდონ, ჩატარდეს ტრენინგები, ძალიან ბევრი გაიდლაინი შევქმენით, ვაძლევთ რეცენზიებს სხვადასხვა ტრენინგებს, ასევე ვატარებთ ძალიან ხშირად ტრენინგებს, ასევე კონფერენციებს ვატარებთ, ოღონდ ლოკალურად საქართველოს მასშტაბით და ასეთ დიდ მასშტაბზე არ ყოფილვართ არასდროს, ვთქვათ, კომუნიკაციაში სხვა ასოციაციებთან და მოხდა ისე, რომ გავწევრიანდეთ ჩვენი ასოციაცია გახდა 4 წლის წინ პედიატრთა ევროპის პედიატრთა აკადემიის წევრი გახდა ასოციაცია. ნუ ამისთვის მოგესალმებათ საწევროდ გადასახადია და გადასახდელია და მთელი რიგი მიწერ-მოწერა და მოლაპარაკებები იყო. შემდეგ შეიცვალა პრეზიდენტი ევროპის პედიატრთა აკადემიის, ბატონი ბერტოლდ კოლესკო არის ამჟამად, რომელიც შარშან იქნა არჩეული და თვითონ ბერტოლდმა მოინდომა ყველა ქვეყნის პედიატრ ასოციაციებთან, რომელიც კონტაქტში იყო მათთან, პირისპირ, ესე რა ქვია, ქოლებით, ვთქვათ, დაკავშირება. და მოხდა ესე დაკავშირება და მითხრა, რომ ძალიან მაინტერესებს საქართველო, თუმცა ერთხელ ნამყოფი იყო და სულ მთლად საქართველოზე რო ვთქვა, რომ წარმოდგენა არ ქონდა, მაგრამ ძალიან ზედაპირული წარმოდგენა. ამიტომ მე მინდაო რომ თქვენთან ერთადო რაღაცა ერთობლივი პატარა კონფერენცია იქნებ გავაკეთოთო და მოხდა ისე, რომ შარშან მაისის თვეში ესპაგანის კონგრესი იყო ფინეთში, ჰელსინკში და იქ თხოვა, რომ აი ამა და ამ ადგილას, ამა და ამ ლაუნჯში დაგვხვდებით და შევხვდეთ ერთმანეთს და მე და ჩემი კოლეგები, რომელიც ბორდის წევრები არიან, წავედით და შევხვდით ბატონ კოლეცკოს. აი ამ შეხვედრის დროს თქვა, რომ თუ თქვენ ხელს შემიწყობთ, მოდით ჩამოვიყვან რამოდენიმე ისეთ გამოჩენილ სპიკერს, სადღაც სამ-ოთხ სპიკერს, დანარჩენი თქვენ იყავით ქართველი მხარის სპიკერები და გავაკეთოთ ერთი ერთობლივი ესეთი კოლაბორაციით კონფერენცია, რომელიც სულ 100 ადამიანის ფარგლებში. და ვუთხარით, რომ ჩვენ გავაკეთებთ აკრედიტაციას, იმიტომ რომ ექიმებს კრედიტ ქულები სჭირდებათ უწყვეტი სამედიცინო განათლების აკრედიტაციას ჩვენ გავაკეთებთ, სასტუმროს შევარჩევთ, შემდეგ კოლეცკო ჩამოვიდა სადღაც 2-3 თვის შემდეგ თბილისში და მოვილაპარაკეთ, რომ თემატიკა შევარჩიეთ, მოდულები რაზე შეიძლება გვესაუბრა, თვითონ შემოგვთავაზა რამდენიმე სპიკერი, ჩვენ ჩვენი სპიკერები გვეყოლებდა, რასაკვირველი და ესე დავიშალეთ და შემდგომ, როდესაც დაბრუნდა ევროპაში, მერე მოგვწერა, რომ ისეთ რა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყოველ წელს ფორუმი სადღაც სხვადასხვა ქვეყნებში ტარდება, რომ წელს გადავწყვიტეთ, რომ ავარჩიოთ საქართველო. და ანუ გვითხრეს, რომ თქვენთან ერთად გვინდა გაკეთება და რასაკვირველია, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, ძალიან ვნერვიულობ და მხარდაჭერაც სჭირდება ამას, იმიტომ რომ ამხელა ფორუმი ჩამოდის სადღაც ფიქრობენ, რომ 400-მდე ექიმი. ბევრი ექიმი დაესწრება, როგორც ვიცი, ევროპელი ასევე. ევროპელიც კი. თემები, რაზეც. შეიძლება რომ მიმოიხილოთ და ისაუბროთ, საინტერესოა. თემები არის პედიატრია, ნეონატოლოგია და პედიატრიის ყველა მომიჯნავე სპეციალობა. ეს იქნება ბავშვთა გადაუდებელი დახმარება, ბავშვთა ნევროლოგია, ინფექციური დაავადებები, ასევე რაღაცა პოლიტიკის თემა, აი აის შემოჭრა ვთქვათ, სამედიცინო სფეროს სხვადასხვანაირი თემატიკა არის და სპეციალისტები, სპიკერები ძირითადად ევროპელები არიან, ქართველი სპიკერი სულ რაღაც ოთხი არის, მეტი არა, ესენი არიან სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორები ბატონი ივანე ჩხაიძე, მაია ხერხეულიძე, ნანი ყავლაშვილი და თინათინ კუტუბიძე. აი ეს ოთხი სპიკერია სულ ქართველი. ამ ტიპის კონფერენციებს აწყობს პარაგონის ჯგუფი არის ესეთი, რომელიც ორგანიზატორია ტექნიკურ მხარდაჭერას და ყველა ტექნიკურ მხარეს ესენი აორგანიზებენ და ეს იმათი დირექტორიც იყო ჩამოსული უკვე ორჯერ თბილისში და როცა დაათვალიერა სასტუმროები რატომ რაღაც რედისონი ყველაზე უფრო მოეწონა ეს ლოკაცია ვთქვათ ოთხდღიანი ფორუმისთვის და ამ ოთხდღიან ფორუმზე გარდა იმისა რომ სესია იქნება 30-ში გახსნა იქნება, მერე პირველში და ორში იქნება სესიები პარალელური ორ-ორ დარბაზში, ერთ ადგილას ვთქვათ თუ პედიატრია, მეორეში შეიძლება ინფექციური დაავადებები იყოს იმ დღეს და ასე შემდეგ, ანუ თემატიკა არის გაშლილი სხვადასხვა მიმართულებით, ოღონდ ძირითადად პედიატრებისთვის და ოჯახის ექიმების, ნეონატოლოგებისთვის და მისი მომიჯნავე სპეციალობებისთვის იქნება საინტერესო. და რაც მინდა გკითხოთ, ახსენეთ რომ ბევრი ევროპელი ექიმი დაესწრება ამ კონფერენციას, ქართველი ექიმები თუ იქნებიან 100 წარმომადგენლები და მაგამდე მივდივარ ეხლა, მომცეს კვოტა თავიდან თქვეს რომ იქნება 100 და უკვე 100-ზე მეტია დარეგისტრირებული და მითხრეს რომ არ შეგზღუდავთ, მაგრამ ტარიფი ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მაღალი ტარიფები აქვს. იქ აი რეზიდენტებისთვის და დამწყებებისთვისაც კი 450 ევრო იყო და ეს იმხელა თანხა და შემდეგ უკვე ეს ადრეული რეგისტრაცია შემდეგ იმატებდა თანხა და ვუთხარით რომ ამ თანხას ჩვენთან ვერც ერთი ქართველი ექიმი ვერ გადაიხდიდა, ამიტომ მოგვცეს გარკვეული კი არა, ძალიან დიდი ფასდაკლება და გამოვიდა რომ 100 ევრო იყო თავიდან გადასახდელი, ეხლა 120 ევროა და აი ამ 120 ევროთი ბევრი ქართველი ექიმი შევიდა. გარდა ამისა, თარგმანიც იქნება QR კოდი, რომელსაც დარეგისტრირებული დელეგატი რო შევა, ამ QR კოდის მიხედვით რამდენიმე ენაზე ნამდვილად იქნება თარგმანი. ანუ ინგლისურენოვანისთვის არ იქნება მით უმეტეს რთული, ვთქვათ, მოსმენა და მონაწილეობა. რა არის ყველაზე ისწვავე პრობლემა, რომელიც დგას პედიატრიის წინაშე და ეს ამ კონფერენციაზე თუ ისაუბრებთ ამაზე? პედიატრიის წინაშე და საერთოდ მედიცინის წინაშე არაერთი პრობლემა ამ ეტაპზე. პრობლემა, რომელიც ვთქვათ პედიატრიაში არის, ეს არის საქართველოს ყველაზე დიდი პრობლემა, მე რასაც ვხედავ ამჟამად არის ვაქცინაციის მიუღებლობა მოსახლეობისთვის. სამწუხაროდ ამაში ექიმებიც ცოდავენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ექიმს, იმიტომ რომ მან უნდა დაარწმუნოს მშობელი, რომ ეს არის ამ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ ბავშვის ინტერესები ირღვევა, იმიტომ რომ მშობელი იღებს გადაწყვეტილებას 18 წლამდე ბავშვს არ შეუძლია გადაწყვეტილების მიღება და არ უნდა რომ აცრას მშობელს ბავშვი და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეხლა ისეთი ინფექციები წამოვიდა, რომელიც აქამდე არ იყო დიდი რაოდენობით შემთხვევები, მაგალითად 2019-ში 20-ში თუ ყივანახველის შემთხვევა სულ 160 იყო საქართველოში, 2023-ში უკვე 2000-მდე იყო დადასტურებული შემთხვევა, ისე უფრო მეტი იყო. იმატად წითელას შემთხვევა, იმ ყივანახველას თავის ახსნა აქვს, რომ ვთქვათ აცელულარულ ვაქცინამ შეიძლება ისე აღარ იმუშაო წლების განმავლობაში და ევროპაში უკვე ბუსტერს უკეთებენ, დიდებიც იკეთებენ და 14 წლის ასაკშიც სამკომპონენტიანი ბუსტერი არის და იმას უკეთებენ ახალგაზრდებს და სხვა პრობლემების გარდა ამას ყველაზე დიდ პრობლემად ვხედავ, იმიტომ რომ თუ ვაქცინაცია არ ჩატარდება, ეს არის ერთადერთი საშველი, რომ პრევენცია მოხდეს დაავადებების. ყველაზე მნიშვნელოვანი პაპილომა ვირუსის ბოლო ვაქცინა იყო, რომელიც საქართველოში შემოვიდა და უფასოდ არის და იხვეწებიან და უკვე მისცეს კაცებსაც და ქალებსაც, რომ 46 წლამდე გაიკეთონ ეს ვაქცინა. ჯერ იყო საუბარი ვინმე ოთხკომპონენტიანი არ გვინდა, ცხრიანი გვინდა, იმიტომ რომ ამერიკაში ცხრიანი გვაქვს ეხლა, მაინც არ იცრებიან. ანუ აი ეს არის ამ წუთში ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოსთვის და ამ კონგრესზე პირველი მოხსენება სწორედ ვაქცინაციაზე არის, სხვათა შორის და კიდე გამომსვლელი იქნება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელიც ახალგაზრდებთან ურთიერთობის და აი ბევრ სხვა საკითხებზე ისაუბრებს, რომელიც საინტერესო იქნება ძალიან ჩვენი ექიმებისთვის. კი, ერთ-ერთი მათგანი, რომელიც მე გავიცანი. ამ კონფერენციის განვლის და ერთ-ერთი თემა რომელიც ვნახე იყო ცელიაკიის დაავადება, რომელიც საქართველოში ასევე საკმაოდ პრობლემური არის და მისი მართვაც პრობლემური არის. ძალიან მიხარია, რომ ეს თემაც იქნება განხილული ასევე ამ. კი, აუცილებლად იქნება ეს თემაც, იმიტომ რომ ერთ-ერთი მოხსენებელი სწორედ ცელიაკიის. საქართველოში ეხლა უკვე დიაგნოსტიკა აღარ არის გართულებული, იმიტომ რომ თუ ექიმმა, მთავარი ექიმმა, ოჯახის ექიმმა, პედიატრმა ეჭვი მიიტანოს, რომ გვაქვს ცელიაკიასთან გვაქვს საქმე და თუ ის ნიშნები იცის და ამის გამოცნობა ეს არის მთავარი მიზანი, რომ მიხვდეს ექიმი, როდეს გადაამისამართოს ვთქვათ კვლევებზე და მერე უკვე დიაგნოზი როცა დასმულია, მოგეხსენებათ მერე მკურნალობა, ნუ უმეტესი დაავადებების შესაძლებელია. ალბათ ერთ-ერთი თემა, რომელიც საკმაოდ საინტერესო მინდა შევეხო, კონფერენციის ფარგლებში საკმაოდ დიდი დრო აქვს დათმობილი დებატების და დისკუსიის ფაზას. რატომ თქვენ ასეთ მნიშვნელოვნად, რომ იყოს ექიმებს შორის კომუნიკაცია და ამ თემების განხილვა? თვითონ დებატებს და ამ ცოცხალ კომუნიკაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ასეთი პირადი კომუნიკაციების დროს ძალიან ბევრი საინტერესო, ვთქვათ, кейსი შეიძლება იყოს განხილული. ქართველი მხარე თავისას წარმოადგენს, ვთქვათ, შეკითხვის სახით შეიძლება იმათთან იყოს ამ საკითხზე განხილვა, ისინი თავიანთ кейსებს წარმოადგენენ. მკურნალობის მეთოდები, ეხლა გაიდლაინები ყველგან მისაწვდომია და ნუ ეროვნულიც გვაქვს, რომელიც ჩვენი მოგონილი არ არის, რასაკვირველია დაფუძნებულია ევროპულ და ამერიკულ გაიდლაინებზე და პროტოკოლებზე, მაგრამ მაინც მივდივართ იქითკენ, რომ შეიძლება ყოველთვის პროტოკოლში რაც წერია მთლიანად იმაში ვერ შევიზღუდოთ და ვერ მოვხვდეთ ამ მოცულობაში და შეიძლება რაღაც ახალი იყოს და აი ამ ახალ ვთქვათ ხედვებს და ახალ მიდგომებს ამ დისკუსიების დროს ნამდვილად გავიგებთ. ეჭვი არ ვორქშოპებიც არის, როგორც ვიცი, ვორქშოპებიც არის, ვორქშოპი გაკეთება იქნება შესაძლებელი? ვორქშოპების დროს საუბრები იქნება გარკვეულ кейსებზე, იქ ნუტრიციაზეა და მოზრდილებთან, მოზარდებთან ურთიერთობაზე ორი ვორქშოპია სულ. აი იქ საუბარი რამდენადაც მე ვიცი ჯერ ეხლა ბოლომდე არ გადმომიგზავნიან რასაკვირველია მოხსენებას, მაგრამ ვიცი რომ იქნება ძალიან საინტერესო кейსები ნუტრიციაზე იგივე, ბავშვთა კვებაზე, როგორც ახალშობილებში, ნუ ახალშობილებში ძუძუთი კვება ყველგან მიღებულია რომ ექსკლუზიურია, მაგრამ შემდგომ უკვე 6 თვის მერე დამატებით კვება როცა არის თოდლერების კვება და მოზარდების კვება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვები პატარაობიდანვე წყლის საჭირო რაოდენობის მიღებას, ჯანსაღ ცხოვრების წესს, ჯანსაღ კვებას უნდა მივაჩვიოთ, სამწუხაროდ არ ხდება ესე, რომ იზრდებიან ბავშვები, მერე უკვე მშობლებსაც უჭირთ და ექიმებთან მათთან აი კომუნიკაციის გზით თუ გააგებიებ, იმიტომ რომ ეხლანდელი ახალგაზრდობა ყველაფერს კითხულობს, აინტერესებს იქ რამდენი კალორია, იქ რა არის. თუ დაინტერესებული ბავშვი, ასე რომ ამ მოზარდებთან ურთიერთობა ბევრად უფრო საინტერესოა, ვიდრე ვთქვათ პატარა ასაკის ბავშვებთან, უფრო რთულია რასაკვირველი, ამას მთელი ხელოვნება უნდა. აი ასეთ კერძო საკითხებზე და საინტერესო თემატიკაზე იქნება ეს ვორქშოპები, როგორც ვიცი. დიახ, და საბოლოოდ აუცილებელია შევეხოთ, ეს არის საკმაოდ დიდი კონფერენცია, რომელსაც დაესწრება 400-მდე ევროპელი ექიმი და ბევრი დელეგატი. საქართველოს ცნობადობასთვის იქნება ძალიან სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ევროპიდან ჩამოსული ადამიანებმა საერთოდ შეიძლება არ იციან საქართველო ვინ არის, შეიძლება იციან, მაგრამ აი ესე ყორმოკრით. ამიტომ ის რომ ჩამოვა, ვთქვათ, დაათვალიერებს ჩვენი ქვეყნის ბუნებას, ვთქვათ, თბილისის იქით არ შეიძლება ვერ მოახერხონ წასვლა, მაგრამ თბილისშიც არ არის ცოტა რაღაცები, ჩვენ ხასიათს ძალიან მოსწონთ ჩვენი სამზარეულო ყველას, ვინც ჩამოდის და ამასაც მნიშვნელობა აქვს რაღაცა პოპულარიზაციისთვის და კოლაბორაციისთვის ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯია წინ. თუ ეს კარგად ჩატარდება, მე იმედს ვიქონიებ, რომ კიდევ ერთხელ შესაძლებელია ჩატარდეს, თუ ამხელა მასშტაბის არა, ვთქვათ, უფრო მცირე ზომის კონფერენცია მაინც და ასევე შესაძლებელი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი ექიმი რო იქით წავიდეს და დარეგისტრირდეს, საკმაოდ დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, აქ არის ფრენის თანხები, აკომოდაციის თანხები, რეგისტრაციის თანხები და ეს სერიოზულ თანხებზე გავდივართ და ამიტომ ყველას კი არა ერთეულებს აქვთ ალბათ საშუალება. ამიტომ მე ვთვლი ეს არის ძალიან დიდი პედიატრიული პედიატრებისთვის და ოჯახის ექიმებისთვის და ზოგადად ქართველი ექიმებისთვის ძალიან საინტერესო კონფერენცია იქნება. ამიტომ ვინც არ არის დარეგისტრირებული, იქნებ კიდევ დარეგისტრირდნენ, იმიტომ რომ ბევრ გვერდზე ძდებს ეს რეგისტრაციის საშუალებები, საფეხურები როგორ უნდა მოხდეს და ვთვლი, რომ ვიმედოვნებ და იმედს ამნერვიულობთ ყველა მთელი ჩემი ბორდის წევრები და მთელი პედიატრთა აკადემია, იმიტომ რომ სხვადასხვა პროექტები გაგვიხორციელებია, რასაკვირველია, შეერთებული შტატების რაღაც ორგანიზაციებთან, ასევე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციებთან ერთად რამდენიმე ერთობლივი პროექტები გვქონდა, მაგრამ აი ესეთი დიდი მასშტაბის, რომელზეც ძალიან შპოტავთ და ნერვიულობ, ჯერ არ ყოფილა და იმედს ვიქონიებ, რომ ყველაფერი კარგად ჩატარდება.. გატარდება. წარმატებებს გისურვებთ ნამდვილად. ასევე ალბათ ეს ყველაფერი შეცვლის იმ მიდგომებს იქნება ეს თუ გაიდლაინებს, რომელიც დღესდღეობით არის პედიატრიის დარგში. მენტალიტეტსაც ცოტა იქნებ სხვა კუთხით შეხედონ, იმიტომ როცა ნახავენ კოლეგები ვთქვათ, როგორ მართავენ და როგორ იქცევიან გარკვეულ სიტუაციებში, ესეც ძალიან დიდი გამოცდილება იქნება და გამოცდილების გაზიარებაც იქნება. დიდი მადლობა. მადლობა ძალიან დიდი და გისურვებთ წარმატებებს და კონფერენციის წარმატებებს წარმართოს. მადლობთ. მადლობ.